წინადადებებში განვიხილეთ შეკრება და გამოკლება ორობით რიცხვებზე, ანუ ბაინარი ნამბერს. ახლა კი განვიხილოთ თუ როგორ გავამრავლოთ. აქაც არის 4 წესი, როგორც ხედავთ. ძალიან მოკლე ვიდეო იქნება, იმიტომ რომ ასახსნელიც ბევრი არაფერი არ არის. როდესაც ვამრავლებთ, აი ავიღოთ მაგალითისთვის. მაგალითად 3 გავამრავლოთ 3-ზე. არის 9. 3 ორობით რიცხვებში არის 1 და 1, გამრავლებული 1 და 1-ზე. მივიღებთ 1 ჯერ 1 არის 1, 1 ჯერ 1 არის 1. 1 ჯერ 1, 1 ჯერ 1. და შემდეგ შევკრიბოთ. ანუ 1 პლუს 0 არის 1, 1 პლუს 1. როგორც გახსოვთ წინაგაკვეთილიდან, 1 დამატებული 1 გვაძლევს 1 და 0-ს. ანუ 1 პლუს 1 არის, აი აქ წერტ 0-ს, ხოლო 1 კი გადაგვაქვს, ხოლო 1 პლუს 1 კიდევ მოგვცემს 1 და 0-ს და დავწერთ 1 0. ანუ მივიღებ 9-ს. 9 კი უდრის, როგორც ხედავთ, 1 0 0 1. სწორედ აი ამ მაგალითშიც იგივე არის ახსნილი. უბრალოდ აი აქ არ არის ახსნილი დამატება. ანუ აქ იგულისხმება, რომ თქვენ უკვე დამატება იცით. როდესაც 3 ბიტიან რიცხვს ამრავლებთ, 3 ბიტიან რიცხვზე ჩვეულებრივი გამრავლება როგორც ხედავთ და შემდეგ შეკრიბოთ. ანუ სულ ეს იყო. შემდეგ ვიდეოში იხილეთ თუ როგორ გავყოთ ორობითი რიცხვები ერთმანეთს.